აზოტის ციკლი აკვარიუმში ერთი შეხედვით ძალიან რთული პროცესია. ამ ვიდეოში მე შევეცდები მარტივად აგიხსნათ და მოგაწოდოთ საჭირო ინფორმაცია აზოტის ციკლის შესახებ. ასევე მოგცემთ რამდენიმე რჩევას იმის შესახებ, თუ როგორ დავაჩქაროთ აზოტის ციკლის ჩამოყალიბება აკვარიუმში, რაც რა თქმა უნდა შექმნის უსაფრთხო გარემოს თქვენი თევზებისთვის. დასაწყისისთვის მოდით აგიხსნით რა არის აზოტის ციკლი. ეს არის ციკლი, რომელიც გარდაქმნის ამიაკს ნიტრიტად შემდეგ კი ნიტრატად. სწორედ ამ პროცესის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და განუყოფელი ნაწილია სასარგებლო ბაქტერიები, რომლებიც ბინადრობენ და იზრდებიან აკვარიუმში. სწორედ ამ ბაქტერიების გამრავლებას და ზრდას სჭირდება დრო. ამიტომაა, რომ აზოტის ციკლის ჩამოყალიბებას სჭირდება გარკვეული დრო. მე ვივარაუდებ, რომ თუ ამ ვიდეოს უყურებთ, თქვენ ან ახალბედა ხართ ამ სფეროში, ან ახლახანს შეიძინეთ ახალი აკვარიუმი თქვენი თევზებისთვის და გსურთ თევზების გაშვება მასში. ჩემი პირველი რჩევა იქნება, რომ არ გაუშვათ თევზები ახალ აკვარიუმში, რომელშიც აზოტის ციკლი ჯერ არ შემდგარა. მე კი ამ ვიდეოში აგიხსნით, თუ როგორ მოვახდინოთ ამ ციკლის ჩამოყალიბება აკვარიუმში თევზების გარეშე. დავიწყოთ აზოტის ციკლის ახსნით. ჩავთვალოთ, რომ თქვენ უკვე გაქვთ ციკლშემდგარი აკვარიუმი, რომელშიც გაქვთ ქვიშა, დეკორაციები, ფილტრი და ასე შემდეგ, ასევე გყავთ თევზებიც. როდესაც თქვენ კვებავთ თევზებს, ისინი ჭამენ და გამოყოფენ ნარჩენებს. გარდა ამისა, აკვარიუმში ილექება შეუჭმელი საკვებიც. სწორედ ეს ნარჩენები წარმოადგენს ამიაკის წარმოქმნის წყაროს. ამჯერად განვიხილოთ ამიაკი. ამიაკი, ეს არის პირველი აკვარიუმის მტერი. ხშირ შემთხვევაში, სწორედ ის იწვევს თევზის სიკვდილს, რადგან ეს ნივთიერება თევზისთვის ტოქსიკურია. მას შეუძლია დაწვას ლაყუჩები და დაასუსტოს თევზი. შემდგარ აკვარიუმში არასდროს არ უნდა იყოს ამიაკი. აკვარიუმში, რომელშიც უკვე შემდგარია აზოტის ციკლი, სასარგებლო ბაქტერიები უკვე გავრცელებულნი არიან და ცხოვრობენ აკვარიუმის თითქმის ყველა ზედაპირზე. ეს იქნება ქვა, მინა, ფილტრი, მცენარე თუ ასე შემდეგ. გავრცელებულია მითი, რომ სასარგებლო ბაქტერიები ასევე ბინადრობენ წყალშიც, რაც სიცრუეა. რომ შევაჯამოთ, როდესაც თევზი იკვებება, შესაბამისად გამოყოფს ნარჩენებს, რომლებიც შეიცავენ ამიაკს. ვინაიდან ამიაკი ტოქსიკურია თევზისთვის, სწორედ აქ ხდება სასარგებლო ბაქტერიების ჩართვა, რადგან ეს ბაქტერიები იკვებებიან ამიაკით და გამოყოფენ ნაკლებად მავნე ნივთიერებას, ნიტრიტს. სწორედ ასე გარდაიქმნება ამიაკი ნიტრიტად. ამ დროს ხდება მეორე ჯგუფი სასარგებლო ბაქტერიების ჩართვა, რომელიც საკვებად იყენებს ნიტრიტს და გამოჰყოფს ნიტრატს, რაც უკვე ნაკლებად სახიფათოა თევზებისთვის გარკვეული დოზით. ესე იგი ამ დადებითი ბაქტერიების მეშვეობით ხდება აკვარიუმი თევზებისთვის უსაფრთხო და სწორედ აქ მთავრდება აზოტის ციკლი. ერთადერთი გზა ნიტრატების შესამცირებლად აკვარიუმში წყლის შეცვლაა, მაგრამ მისი დონის შემცირებას აკვარიუმში შეგვიძლია დავეხმაროთ მცენარეებით. რადგან წყლის მცენარები ნიტრატს იყენებენ საკვებად და ამცირებენ მის დონეს წყალში. თქვენ გაგიჩნდებოდათ კითხვა, თუ ამიაკის წარმოსაქმნელად თევზისგან გამოყოფილი ნარჩენია საჭირო, მაშინ როგორ შევძლებთ თევზის გარეშე მოვახდინოთ აზოტის ციკლის ჩამოყალიბება? ნამდვილად კარგი კითხვაა. როდესაც თქვენ უკვე გაამზადეთ აკვარიუმი და ჩაასხით წყალი, შემდგომ უნდა შევიტანოთ ამიაკი, რომლის წყაროდაც შეგვიძლია გამოვიყენოთ თევზის საკვები. რადგან მისი დაშლის დროს გამოიყოფა ამიაკი. ამიაკი კი თავისთავად ბაქტერიების საკვებია, რომელიც მათ გამრავლებას უწყობს ხელს. ამ გზით აზოტის ციკლის ჩამოყალიბებას შეიძლება დასჭირდეს კვირები, შესაძლოა თვეებიც, მაგრამ არსებობს სხვა უფრო მარტივი გზებიც. მაგალითად, შენ შეგიძლია პირდაპირ შეიძინო სასარგებლო ბაქტერიები და გაუშვა აკვარიუმში. ასევე შეგიძლია უკვე შემდგარი აკვარიუმიდან გადმოიტანო ახალ აკვარიუმში ფილტრი, დეკორაციები, ქვიშა და ასე შემდეგ. მათზე უკვე არსებობენ სასარგებლო ბაქტერიები. შესაბამისად ამ დროს შესაძლებელია პირდაპირ გაუშვა თევზი, რადგან გამოყოფილი ნარჩენების გადამუშავება მაშინვე დაიწყება. დასაწყისისთვის სულ ეს არის მეგობრებო. თუ ეს ვიდეო დაგეხმარათ, მოიწონეთ გვერდი, დაალაიქეთ და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოებს.